Elections, no, but it was a second round, 100%. But unfortunately, with the support of my friends and colleagues, of course, in presidential elections. Grateful in politics. In politics, but this No kind of matters. effect, I'm sure that our decision that time was absolutely correct. At the Sakrebulo levels, are you unified with, you're not part of the G? Representatives in local Sakrebulo. Somewhere we have different factions. Mr. Zaza Vekua, who is Secretary General of დღეს ჩვენ შეხვედრა გვქონდა NDI-ის ახალ ხელმძღვანელთან, საქართველოში ჩამოვიდა NDI-ის ახალი ხელმძღვანელი, რომელსაც აინტერესებდა ჩვენი პარტიის გეგმები, აინტერესებდა ჩვენი ხედვა ქვეყანაში არსებულ პოლიტიკურ კრიზისთან დაკავშირებით და ამავდროულად მას აინტერესებდა, ვთქვათ, ჩვენი სურვილები, როგორ ვითანამშრომლოთ მომავალში ამ ორგანიზაციასთან. მე ძალიან დეტალურად ჩავაყენე ის საქმის კურსში, როგორც ჩვენი პარტიის განვლილი გზის, ასევე სამომავლო გეგმების თაობაზე, ასევე ჩვენი შეხედულება, ვთქვათ, რა არის მნიშვნელოვანი, როგორ უნდა გაგრძელდეს მუშაობა, ვთქვათ, ჩვენი მუშაობა NDI-სთან და ვფიქრობ, რომ ეს მუშაობა მომავალში ნამდვილად იქნება სასარგებლო. პოლიტიკურ კრიზისთან დაკავშირებით ასევე ჩემი პოზიცია დავაფიქსირე და მივაწოდე ინფორმაცია ქალბატონს. მე მგონი ბევრჯერა მაქვს ნათქვამი ესე, რომ ჯერჯერობით ეხლა იყოს NDI-ზე კომენტარი და დანარჩენი, რა ვიცი, თქვენთანაც ბევრჯერ ვთქვი, რომ დღეს ვართ ძალიან სერიოზულ პოლიტიკურ კრიზისში და ნებისმიერი სპეკულაციები პოლიტიკურ ორიენტაციასთან დაკავშირებით ერთხელ და სამუდამოდ ქვეყანაში უნდა დამთავრდეს და ყველაზე არის დამოკიდებული ის, რომ ქვეყნის პოლიტიკოსები ამაყობდნენ ქართული ორიენტაციით და ამაყობდნენ საქართველოს მსახურებით და არა იმით, რომ რომელიმე სახელმწიფოს ან რომელიმე სხვა ორიენტაციას ემსახურებიან.